მეგობრებო, ეს ლამაზად გამოიყურება გარეჯის უდაბნო, ახალგაზრდა მთამსვლელები. აი მეგობრებო, მელანო ქართული დროში დავშვენებს ხა აქაურობას. ეხლა ნახეთ ხალხო, რა ლამაზი ფერები განახოთ. აი ავდივართ ზევით მეგობრებო. აბა! რა ლამაზი ფერებია. ნახეთ ხალხო, რა ფერებია და ესეთი გემრიელი ჯგუფი ყავს დღეს. აი მეგობრებო, ნახეთ რა სილამაზე გვაქვს. აი ეს მრავალწყაროს ტბა. აი ახალგაზრდა მთამსვლელების ჩამოსვლის პროცესი. რამოდენიმე დღე წვიმები იყო და ზუსტად აი ამ პერიოდში უნდა მოხვიდეთ ხოლმე აქ. შეშინებული. ნახეთ რა მაგარი ჯგუფი მყავს ხალხო. წრიულზე წამოვედით მეგობრებო, წრიულზე, აგერ ელისოც მოდის. ნახეთ რა საყვარლები არიან ფერად უდაბნოში. ამათ უყურეთ. აი ყველაზე ვიძახია. ავალწყაროს მხარეს ვართ, ეხა გადავალთ უკვე ჩემს საყვარელ ლოკაციაზე. რა ფერებია. აი მეგობრებო, ნახეთ რა ფერებია. ნახეთ, შეხედეთ რა ფერებია. აი. აი. ობა, ხო მაგარი ფერებია. ძალიან მაგარი ფერებია. ეს არის ფერადი უდაბნო. მეგობრებო, სამოდელო სააგენტო ღიფუცები აგერ ფერადი უდაბნოს ფონზე. ხატია როგორ მელო შე გადაგვიგეთ. მოდი შვილო მოდი. აი ხალხო, რა მლოცველი ხალხი მომყავს. აი ჩამოვედით ნათლისმცემელში. აი ნათლისმცემლის კომპლექსი ესე გამოიყურება. მეგობრებო, ვართ ნათლისმცემლის კომპლექსში. აი ეს არის ძველი სკიტები ხალხო, სადაც მონაზვნები ცხოვრობდნენ. ეხა ავდივართ ზევით კოშკში. აი ძველი საცხოვრებლები. არა. აი. აი. აი ჩვენი ჯგუფი. ვართ მეგობრებო ნათლისმცემელში. ავდივართ ეხა შუა საუკუნეების ნათლისმცემლის მონასტრის კოშკზე. აი ჩემი გადარეული ჯგუფი, ნახეთ, ნახეთ როგორ წვალობენ. მოდი, მოდი, მოდი. მოდი, მოდი. მოდი, მოდი, მოდი. მეგობრებო, ეს გახლავთ ნათლისმცემლის მონასტრის კოშკი, რომელიც არის შუა საუკუნეების, რომელიც ასრულებდა თავდაცვით საშუალებას. ვინაიდან დგას მონასტრის ზევით, პანორამული ხედი,
იძლევა იმის საშუალებას, რომ ყველა მხრიდან აკონტროლო, ვინ შემოდის, ვინ გადის და ასე შემდეგ. ამიტომაც ძალიან კარგი საშუალება იყო იმისთვის, რომ ეკონტროლებინათ მტერი შემოდიოდა თუ მოყვარე. აი ეს სარტყელი რაც არტყია ლურჯი ერთი პერიოდი მიდიოდა მსჯელობა, რომ ეს ასრულებდა მზის ფუნქციის მზის საათის ფუნქციას ასრულებდა, მაგრამ საბოლოოდ ვერ შეჯერდნენ მართლა ესია თუ არა. აი ესე გამოიყურება ნათლისმცემლის მონასტრის კოშკი. ჩემო მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. ამოვედით გარეჯის ლავრაში. აი ხა შევალთ მონასტერში შიგნით და განახებთ ჩვენი ქართული სულიერების კერას. ჩამოვედით გარეჯის ლავრაში ჩვენი ქართული სულიერების კერაში, რომელსაც მტერს ბევრი მცდელობა ჰქონდა, რომ აქ ბერბონაზნობა შეეწყვიტა. ბევრჯერ გამოუვიდათ, მაგრამ დღესდღეობით ისევ განაგრძობს მოდაზნურ ცხოვრებას აქაურობა. ქვაბულს შორის ხალხმა, რასაც ახლა თქვენ ხედავთ, ძალიან ბევრი არის არა მარტო კელია, არამედ ეკლესია. აი აქ ჩამოვიდა თავის დროზე დავით გარეჯელი, დასახლდა და ქრისტეს ემსახურებოდა. აი აქ თაწმინდელის დროს ეს უკვე გაფართოვდა მონასტერი, გადიდდა, რასაც უყურებთ, ეს უკვე მის ეპოქას, მის დროს მოხდა ეს ყველაფერი. ეს გახლავთ წმინდა ნიკოლოზ მირალუკის მთავარეპისკოპოსის სახელობის ეკლესია. აქედან აი აქ ბევრი ზოგი არის ეკლესია, ზოგი არის საცხოვრებელი. აი ზევით არის წმინდა მარინეს სახელობის ეკლესია. მეგობრებო, აი აქ დაბლა ერთ-ერთ გამოქვაბულში დასახლდა გარეჯელი თავის დროზე. ლუკიანესთან ერთად, ლუკიან ცოტა მოგვიანებით შემოუერთდა მას. აი ჩვენი ჯგუფი. აი მეგობრებო, აი იმ კელიაში, აი იმ გამოქვაბულში დასახლდა მამა დავითი თავის დროზე, როცა ჩამოვიდა აქ. ემსახურებოდა უფალს. აი ეს გამოიყურება გარეჯის ლავრა ამ წუთებში. შეგეძიოთ ყველას მამა დავითი. მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. ჩამოვედით ახლა დოდოსრქის მონასტერში. მე უბრალოდ ჩემს აზრს ვიტყვი. მთელი გარეჯის უდაბნოში რაც კი ლავრებია და მონასტრები, ეს არის ადგილი, სადაც ძალიან დიდი სულიერება იგრძნობა. მე განსაკუთრებულად მიყვარს აქაურობა. დოდოსრქაზე მაქვს საუბარი, დოდოსრქის მონასტერზე. აი ხავალ ძევით და შევალთ. ესე იგი, თავის დროზე მიხეილ საბინინი თუ სწორედ მახსოვს, აი მისი დამსახურებით აღმოაჩინეს წმინდა დოდო გარეჯელის ცხედარი და გადაასვენეს, მერე მისი ნაწილები გადაიტანეს გარეჯის ლავრაში. აი თითქმის ამოვედი. იმედია მამაო მოგცემს უფლებას ქვათაცვენის გამო აღარ უშვებენ იქ და იქნებ გამონაკლისი დაუშვას დღეს და ამიშვას, სადაც დოდო გარეჯელი ცხოვრობდა და სადაც განისვენებდა იმ ადგილას, რომ გადავიღო და გაჩვენოთ. მეგობრებო, ვიმყოფებით დოდოსრქის მონასტერში. აი ეს გახლავთ ქვის კანკელი, რომელიც დამახასიათებელი იყო საქართველოში. აი ესეთ კანკელებს იყენებდნენ. აი ეს სუმისით იყო აქაურობა დაფარული და აი ზედა სარკმელი გამოჩნდა,
როცა ათხრიდნენ, ანუ მიწა რო გაქონდა და ესე მიწა რო გაიტანეს საბოლოოდ და ესე აღმოჩნდა ეკლესია გამოფხიზლში. მოყოლებით თოთოს მონასტერში. ეს არის უნიკალური ქვის კანკელი. Alexis